შედავით ჩვენმეტი საათი 5 წუთი შესრულდა სრულიად საქართველოში მოგესალმებით ყველას ნუდღის პარასკევია ალბათ გახსოვთ შესაბამისად 5-ზე ჩვენს ეთერში გადის გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და ყოველთვის ძალიან ბედნიერი ვარ და მიხარი როცა კარგი სტუმრები ყავს როცა მომღერალი მიყვარს რომელიც სტუმრობს ჩემს გადაცემას და ახლა მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი პრიმადონა ლელა წორწომია რომელიც ეს სტუმრა არ დაიდარდოს ახალი სიმღერით და მამული ჩამივესალმები ჩვენს სტუმრებს მოგესალმებით. მოგესალმებით. როგორ იყო პრიმადონა ლელა წორწომია და მამულიჩა? როგორ ხართ? მოგესალმებით, ჩემო კარგო, მივესალმები, რადიო არ დაიდარდოს. დიდი მადლობა რომ მოგვიწვიეთ. Და თქვენც ასე. ურიგოთ რომ შემოვიდეთ. ურიგოთ. იმიტომ მიყვარს ლელასთან ერთად. აი, ისე დაიწყო საუბარი, ხო? ურიგოთ შევდივარ. ესე იგი, ყოველთვის უნდა მოხვიდე ლელასთან ერთად და ურიგოთ იქნები ხოლმე პირველი. ჩვენს გადაცემაში. პირიქით მადლობა, რომ დრო გამონახე, ვიცი რომ ლელა საკონცერტი დაკავებულია, ძალიან ბევრი კონცერტები იგეგმება, რომელზეც ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ და ვისაუბრებთ იმ ახალ სიმღერაზე, რომლითაც დღეს გვესტუმრეთ. რომლით დავიწყოთ? მოდი რაღაცა სიახლეებზე ვისაუბროთ და გავახაროთ ლელა წურწუმიას მსმენელს. სიახლე ის არის, რომ ზეგ ოტიუმში გამართება ჩემი და ნონსტოპის სოლო კონცერტი 26 მაისს. ეს არის კლუბი ოტიუმი და გელოდებით ყველას, ვისაც გაქვთ სურვილი იმისა, რომ დაესწროთ ჩემს კონცერტს. ეს ეს. რაც შეეხება ლელა, მე ძალიან გამიხარდა სხვათა შორის, ახლა ზაფხულის პრინციპში რაღაცა გამოვა რომ უნდა გადავახტე, მაგრამ ეს რაღაცა გარკვეული დღეებია ჩვენ შოუ ბიზნესის სიახლეებში. ვაანონსებ, რომ 4 ოქტომბერს გამართება სპორტის სასახლეში. მე მახსოვს ეს კონცერტი სპორტის სასახლეში. გრანდიოზული და აი მაინტერესებს როგორ მემზადებით აი 4 ოქტომბრისთვის. მოდი სანამ გადავალ მაგ 4 ზაფხულზე ვისაუბრეთ. ზაფხულზე თქვათ ერთი ორი სიტყვა, იმიტომ რომ ეხლა მოდის ესეთი სერიოზული სეზონი, მოდის ზაფხული და შესაბამისად ეს საკონცერტო სეზონი ყოველთვის ინაცვლებს ხოლმე ულამაზეს კუთხეში, აჭარაში, კონკრეტულად ბათუმზე მაქვს საუბარი და ანუ სამი სოლო კონცერტი შედგება ჩემი ნონსტოპთან ერთად მინიმუმ, ხო? ერთი იქნება ივლისში, დაახლოებით ჩვენ ეხლა მე დაზუსტებული რიცხვები არ მაქვს ამ კონცერტების და ორი, ანუ რაც კონკრეტულად ეხლა არის დაგეგმილი, ეს არის კლუბი სოჰო ბათუმის ზღვის სანაპიროზე და ჯგუფ ნონსტოპთან ერთად გამართება, როგორც ყოველთვის ხდება ხოლმე, ესეთი ცოცხალი სოლო კონცერტი საკმაოდ დატვირთული და დიდი პროგრამით. და ყველაზე ძალიან ცირა მახარებს, რომ ბოლო მესამე წელია რომ უკვე ისევ დასაქმნენ და ისევ ისმის ქართული მომღერლების რეპერტუარი ნებისმიერი ადგილიდან და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. იმიტომ რომ ისევ გაცოცხლონ ეს ადამიანები. და ძირითადად აი კონცერტები რომელიც იმართება, მაინც აი რაღაცა მამულიჩას ხელი ურევია ხოლმე. მამულიჩას ხელი ურევია, იმიტომ რომ მამულიჩა ძალიან დაქოქა შოუ ბიზნესი ისევ თავიდან. კი, ძალიან მნიშვნელოვანი ამას აკეთებს, იმიტომ რომ სადღაც 2 წლის წინ, როდესაც მამულიჩამ გადაწყვიტა რომ მთელი პროგრამა, ესე ვთქვათ, გაეცოცხლებინა ცოცხალ ბენთან ერთად, ეს იყო პირველად გუფილენდი. მათთან ერთად დაიწყე მუშაობა და ერთი წლის განმავლობაში ამ არაჩვეულებრივ ჯგუფთან ერთად მუშაობდი. ძალიან დიდი სიამოვნება იყო და ძალიან დიდი კომფორტი იყო. შესაბამისად, რა თქმა უნდა, მე ყოველთვის ვიძენ ხოლმე ახალ-ახალ გამოცდილებას, იმიტომ რომ შეგრძნებები ყოველთვის განახლებულია და მნიშვნელოვანია ძალიან არტისტისთვის, მითუმეტეს ცოცხალი სიმღერა. შემდეგ უკვე მამულიჩამ შექმნა ჯგუფი ნონსტოპი, ჩემი უმაგრესი ბიჭები, ძალიან მაგარი მუსიკოსები ყავს, გარდა ამისა ის ბეკვოკალი, რომელიც მუშაობს ჩემთან ერთად, ანა ჭუმბურძე, გიორგი თორაძე და ნინი გველესიანი. ანუ ესენი ის შემადგენელი ნაწილია, რომელიც ამაგრამ იმაგრებს სურგს, ასე ვთქვათ. და რა თქმა უნდა, ნონსტოპში არის ჩვენი პატარა ახალგაზრდა მომღერალი სალომე ჩიტაძე, ის მაკაზამბახიძის გოგო და ფაქტობრივად ჩემი რეპერტუარის დიდი ნაწილი უკვე მზად არის. ეხლა ნელ-ნელა კიდევ მუშაობ სხვა სიმღერებზე, იმიტომ რომ ხო იცით, ხო დროჭირდება ამ ყველაფერს და უნდა გაიჯინო, იმიტომ რომ კი ის რაც მე ვიცი, ეს გასაგები რომ წლების განმავლობაში მე მღერი ამ სიმღერებს, მაგრამ როდესაც ჯგუფი აკეთებს და ანუ ბევრი რაღაცები შევცვალეთ, ანუ რაღაცას ტემპი მოემატა და ლელა იცი
თადეთ ხა წინაზეც მამულიც არ უკსტომრობდა, აი მე რაღაცა გამისდა სურვილი იმისა, რომ აი ლელას მოპატიჟება ადამიანებს რო სურდეთ რაღაცა გარკვეული შენი პროგრამი. ხო, ანუ ძირითადად სუ შენდა ნონსტოპი ერთობლივად იქნები წარმოდგენილები თუ როგორ იქნება? ძირითადად კი, იმიტომ რომ იცი რა ეს კომფორტის უკვე აეწყო ეს პროგრამა და იქნება ესე ჯობია, იმიტომ რომ ეს უკვე მოვიდა ეს დრო, მე მესმის რომ არ ღირს ახლა ეს ცოტა ხარჯებთან არის დაკავშირებული. Უფრო ცოცხალია და უფრო მნიშვნელოვანია ჩემთვისაც. და უფრო საინტერესოა ხო, იმიტომ რომ მართალი როგორც ახლა დღეს უკვე არტისტები და მეთომეტეს ახლა ჩემნაირი გამოსული არტისტები უკვე ცოცხალ ბენტანთან მუშაობენ და ისედაც დროც მოვიდა და დამოკიდებულებაც სხვა არის, რატო იცი? რაღაცა კითხვის ნიშნები აღარ ჩდება უკვე და ეს ყველაფერი იმდენად ხელშესახებია და ახლოს არის და იმდენად ორგანულია, რომ უფრო მეტ სიამოვნებას იღებს ამისგან, როგორც არტისტი ასევე. Ну, сам ухтимодис თავის თავს. ასევე მსვენელიც, ხო. იცი, მაგის გარდა არის ხოლმე, ხო, რაღაცა სიტუაციები არის ხოლმე ესეთი, რომელსაც ისე აკეთებდა, ისე ორგანულად ხდება, რომ ამას მაყურებელი ვერ ხვდება. ანუ ხო არის რაღაც სიტუაციები ეს. ამიტომ ეს დიდი ფუფუნება არის და ძალიან ძალიან მაგარია, როდესაც მუშაობ ძალიან კარგ მუსიკოსებთან, თან მეთომეთეს, როდესაც ისინი პროფესიონალები არიან და ყველაფერი არის ერთხმად შერწყმული და შენი ერთი გამოხედვით ესმით, ჩვენ უკვე ამ კონდენციამდე მივედით, რომ შევხედა უკვე ხვდებიან. На разия саубари. ესე იგი, ოტიუმში გამართება 26-ში, აჭარაში ნუ 3 რაც ვიცით რომ იქნება უჭველი სეზონზე. და უცბო დაემატება, მე ესე ვიცი რომ მე-4 კონცერტი არ ვიცი, ახლა ჩვენ მოლაპარაკება გვაქვს. ნახოთ როგორც იქნება და სპორტის სასახლე გადაწყვეტილი თემა უკვე 4-ში. სასახლე 4 ოქტომბერი. აი ეს უკვე იცი როგორ გადაწყვეტილია და თქვენ ცოტა ახლოს ვისაუბროთ. ზადება უკვე დავიწყეთ. აი კპირდებ შეხო ჩემი ჯერა. აი კპირდები. კი მე მჯერა, მარტო მე კი არა, ყველა სწორია. აი ზოგ სხვა რა სხვა იმ კონტექსტით კიდე რა, ანუ უმაგრეს შოუს დავდებთ. ეს ანუ 4-ზე საუბარი ხო ოქტომბერში. სპორტის სასახლეში. კონცერტი ძალიან დიდი დათვი თვა იქნება, ელექტრონული ვერსიები იქნება, ნახოთ და ყველაფერს ვერ ვიტყვი რა, ვიცანას ვითანამშრომლებ, ნელ-ნელა ყველაფერს გავიმართო. ზადება უკვე დაწყებულია. შეხოდრები ქონდა, ჯერმე მოსახელეთ, მინ რომელი მოსეკავები იქნებიან, კიდე რაღაცა. არ თელი შოუ, რასაც ვართ მიჩვენე. არა, რა სპორტი, არა, ეხა იქნება ეს ძალიანად აპარატურა ძალიან, თაბუთეთი 100 კილოვატი იმგება. კოსტუმირებული იქნება თავისთავად. რა თქმა უნდა. რა, რესიტ და ლელა იცეკო, და ყველა კონცერტზე ყოველთვის განსხვავებული. სპორტის სასახლე არ არის კონცერტისთვის განკუთვნილი, იმიტომ რომ ეს მაღალი თაღი პრობლემას ქმნის, იმიტომ რომ ხმატრიალებს და შესაბამისად ალბათ იქ რაღაცა სპეციალური დანადგარები იქნება, რომელიც ამას ყველაფერს დაარეგულირებს, იქნება ძალიან მაღალი ხარისხის აპარატურა. ყველაფერი კარგად იქნება, თავისი განათები, თავისი სცენი, თავისი ყველაფერი აბსოლუტურად მთლიანად ესე ვთქვა, შევთავაზოთ მაყურებელს იმას. ანუ რატომ გავაკეთე აქცენტი აი მასე რა ქვია, რომ სპორტის სასახლე, იმიტომ რომ აქ მოსული მაყურებელი ფეხზე იდგება და უნდა იცოდეს. იცი რა არის უფრო მეტ ადამიანს მიეცემა საშუალება რომ მოვიდეს, იმიტომ რომ ფილარმონიაში გაძლიერებით უფრო ცოტა ადამიანია და ხომ ასე მაგის გარდა იმისა რომ იცეკვებენ, გაერთობიან შენთან ერთად იმღერებენ, პლუს უფრო მეც შეუძლია რომ იგივე სხვა სხვა. ხო, იცი ფილარმონიის კონცერტი მიუხედავად იმისა რომ ბოლოს ყველა უკვე ფეხზე იდგა და ყველა ცეკავდა, მაინც ცოტა სხვა დატვირთვა აქვს, იმიტომ რომ იქ მაყურებელი ზის და ისმენს და შესაბამისად რეპერტუარიც ისეთი იყო შერჩეული რომ ეს უნდა ყოფილიყო ყველა ესე ვთქვათ სეგმენტზე და ყველა მაყურებელზე გათვლილი. და სპორტის სასახლე მაინც უფრო ალბათ არის იმ ახალგაზრდებზე, ვისაც უყვართ კლუბური მუსიკა, ვისაც უყვართ ჩემი შემოქმედება, უნდათ ცეკვა, უნდათ გართობა და ბილეთებიც ხელმისაწვდომი. და მე ვფიქრობ ხელმისაწვდომი იქნება ეს და მაგის პირადი. იმიტომ რომ ბევრს არ შეუძლია, ბევრი ვერ ყიდლობს იგივე იმ რაღაც გარკვეულ ბილეთებს. არა, ძალიან ბევრი აი ამ დიდ პროექტში, ძალიან ბევრი პატარა პროექტი, სოციალური პროექტების ძეს, ნუ ძალიან დიდი სამუშაოა მოკლედ რა. ძალიან ფილარმონიაში შეზღუდული არის რაოდენობა, ხო და ძალიან ბევრს უნდა და ბევრი ვერ ხდა, იმიტომ რომ იქ 2300 კაცამდე ჯდება და ფაქტობრივად ბოლოს უკვე ბილეთები აღარ იყო და ეს იყო პრობლემა. ან და სპორტის სასახლე გაცილებით, ანუ 10-ჯერ უფრო მეტ, ესე ვთქვათ, რაოდენობას დაიტევს მაყურებლებს და მე იმედი მაქვს რომ ეს ადამიანები მოვლენ და ნახავენ, იმიტომ რომ ცია
მართალი რო გითხარი ძალიან შრომატევადია და სტრესულიც არის, მაგრამ ეხლა არის სწორედ დრო იმისი, რომ გავასამოთ. ხო, იცი, ასანერთ არ შეიძლება, ხა მე მაქვს ხოლმე ხანდახან ცოტა პროტესტი, რომ იცი ცოტა გავიღალი რაღაცა მეთქე, მაგრამ არა, იმიტომ რომ ვეთანხმები. იმ ნაბიჯებს მიყვები, იმიტომ რომ დღეს დროა ესეთი. თუ ოდნავ ჩამორჩი სამწუხაროდ ჩვენთან ისე ხდება ხოლმე, რომ თითქოს რაღაცა ესე თვალს რომ მიეფარები, მე უცებ ავიწყლები ხოლმე ადამიანებს და ამიტომ ვცდილობ, რომ თუმცა შეშოთხეში მეგონი არ ყოფილა, ისე მოხვედი ამ დროს. ვერთმა დავიფარო. ყველაფერს ვაკეთებ. ვერ გავიხსენე ახლა რა. ყველაფერს ვაკეთებ, აბსოლუტურად ყველაფერს ვაკეთებ მე და მამულიჩა იმისთვის, რომ სულ ვიყოთ, ესე ვთქვათ, ყურადღების ცენტრში, რასაც ქვია ჩემი შემოქმედება.